მოგესალმებით. Მოდით გავაგრძელოთ ნაწარმოებზე, გიორგი მერჩულის ნაწარმოებზე, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე საუბარი და ახლა უკვე დაწურილებით ვისაუბროთ გრიგოლ ხანძთელზე. Grigol Hanselma თქვი მე რომ ყველაფერი გააკეთა რომ აეღორძინებინა ქვეყანა როგორც ფიზიკურად ისე სულიერად და საფუძველი ჩაეყარა ერის მაცოცხლებელ წყაროდ ქცეულიყო იგი გამომაფხიზლებლად და იმედის მიმცემად და ეს არაჩვეულებრივი მისია ღირსეულად შეასრულა მან. Როგორც ვისაუბრე და ვთქვი, ზეცისა კაცი და ქვეყნისა ანგელოსი იყო და უდაბნოთა ქალაქ მყოფელი და გიორგი მერჩულე გვეუბნება, რომ მისი სიტყვა იყო აწუნილი. Თითოული სიტყვა იყო ძალიან ღირსეული, ანგარიშგასაწევი, მადლიანი, შეზავებული მარილითა მადლისაითა. Მის მოსმენას არაფერი სჯობდა. Ტკბილ მოუბარი იყო. Იყო ასევე ძალიან ფრთხილი, ფხიზელი. Რატომ იყო ეხლა ეს სიფრთხილე და სიფხიზლე საჭირო? Გვეუბნება გიორგი მერჩულე, რომ ყველაფერს კითხულობდა იგი, ყველაფერს იყო დაწაფებული, მაგრამ რაც მისთვის მისაღები იყო, იმას იღებდა. Ის შესისხორცებული ჰქონდა, მაგრამ რასაც ვთქვათ, მიიჩნევდა, რომ მისთვის არ იყო მიღებული და მიუღებლობა ჰქონდა მის მიმართ, როგორც ჯერკვალი ისე განაგდებდა ხოლმეო და მას რა თქმა უნდა აი ამ გამორჩეული თვისებების გამო მონდომეს მღვდლობა რომ ხდელი გამხდარიყო და აქ მან დაინახა სწორედ ის ხორციელი დიდება და თქვა რომ პატიჟსავ ხედავ და აი ამ პატიჟისაგან, ამ პატივისგან, ანუ პატიჟისგან მეშინისო. Რისი უნდა შინებოდა მას? Ის ხომ აბსოლუტურად ყველა თვისებით იყო შემკული, შეზავებული, რომ იტყვიან, მისი სული და ხორცი ერთიანობას განიცდიდა, ბავშვობიდანვე გამოწრთობილი, გამოკაჟებული ჰქონდა ღვთის სიყვარულში თავისი სხეული, მცირედ ჭამათთა მიიღებდაო, თითქოს ბავშვობიდანვე აზიარებდა თავის სულს სიმრთელეს და ხორციტაც აი ამ სიმრთელისკენ მიუტოდა. ყველანაირი თვისება გააჩნდა საიმისოდ, რომ მართლაც რომ მღვდელი ყოფილიყო და არა მარტო მღვდელი, მაგრამ მას ეს არ უნდა. მისთვის ეს არის მაინც პატივი და პატიჟი. Რატომ? იმიტომ, რომ ეს მისი თვალთახედვით არის მაინც მარტივი გზა, იმ გზასთან შედარებით, რომელიც მან გუნებაში დაისახა, აირჩია, რომელიც მის სულს წკუროდა, რომლითაც მოწოდებული იყო და ღმერთი ჭეშმარიტი არსით ეუბნებოდა, შთააგონებდა, რომ საძნელო ბილიკები, საძნელო გზა უნდა გაევლო და ღირსეული შთამომავლობის ხიდი უნდა გაედო მაცნისა, შემეცნებისა, სიყვარულისა, ერთიანობისა, სულიერი სიძლიერისა, ერობასა და
სულიერ მოღვაწეებს შორის, რომელთა ერთიანობით უნდა მომხდარიყო სწორედ ზეცასთან მიახლოება და ღვთის საქმეების განფენა, ღვთის საქმეებით ღაღადისი, ერისა თუ ვერისა. Ამიტომ, როდესაც ეუბნებიან ამას ახალგაზრდა ამ დროს და უარს ვერ ჰკადრებს, რადგან ერთეს სახლობა სასახლე, მისი მეუღლეც, თვითონ ერთეს დედა და დანარჩენი დიდებულებიც მასში სწორედაც რომ ღირსეულ მოღვაწეს მღვდლობის ღირსპიროვნებას მოიაზრებენ. Დაეთანხმება თავიდან წინააღმდეგობას არ გაუწევს, იგი ძალიან კარგად აღზრდილია, უფროსების პატივისცემა იცის, იმ მადლს აფასებს, იმ ღვაწლსაც აფასებს, რაც მის წინაშე აქვს ყველას გაწეული, მაგრამ როდესაც ცოტა ხანში მას უკვე მოუნდომებენ არქიმანდრიტად კურთხევას, ანუ მოუნდომებენ, რომ აიწიოს კიდევ ერთ საფეხურზე, აი აქ და მნიშვნელოვან საფეხურზე საეკლესიო სფეროში, ის უკვე აქ ძალზე დაფიქრდება და როგორ მოიქცეს, რა გააკეთოს, უთხრას ღიად უარი თავის უსახვარლეს ადამიანებს, რომლებმაც მას ყველაფერი მისცეს, გზა გაუკაფეს, განმანათლებლობისკენ ჩამოუყალიბეს, ასე ვთქვათ, ერთგვარი ცხოვრებისეული კრედო, როგორ უთხრას ასეთ ადამიანებს უარი, მაგრამ აი ამ ფიქრის შემდეგ ის გადაწონის, წონის იმ თვალსაზრისი თავის გონებაში, რომ ყველაზე მეტად ანგარიშ გასაწევი, რისთვისაც მოვიდა, ეს არის უდიდესი მისია, ურთულესი გზით, შავი ბერობის გზით, და ეს გზა აუცილებლად უნდა გაიაროს, ისე რომ გული არ ატკინოს სხვებს, და ამიტომ უფალთან ერთად მარტო მყოფი, მაგრამ უფლით ძლიერი, იგი ჩუმად გამოდის სასახლიდან და გზას გაუდგება, გზას, რომელიც მისთვის არის სრულიად უცნობი, სრულიად იდუმალი, არ იცი სად მიდის, არ იცი სად უნდა იაროს, და ისევე როგორც აბრაამი გამოიყვანა უფალმა და გზა უჩვენა და უძღოდა მას, აი ასე მიუძღოდა უფალი გრიგოლს ამ დიდ გზაზე, შეუცნობელ, გაუცნობიერებელ გზაზე, ჭეშმარიტების გზაზე, სადაც ყველაზე რთული გზა და რთული მისია იყო შესასრულებელი. შავი სამყველოებასა და თეთრ სამყველოებას შორის ოდითგანვე იყო დიდი განსხვავება ხოლმე. შავი სამყველოება ირჩევდა მართლაც რომ ძალიან რთულ გზას, აქ იყვნენ ხოლმე შავი ბერები, უმკაცრესი ტიპიკონის წესის შემსრულებლები, მკაცრი პირობების ფონზე, პირობების ატანა უწევდათ მათ და სულის გამძლეობას, ხორცის გამძლეობასაც უმატებდნენ. ისინი არ მიირთმევდნენ არაფერს ფაქტობრივად, მხოლოდ პურზე და წყალზე იმყოფებოდნენ და აი ასე ხდებოდა უმკაცრესი წესებით განსრულება, ანუ სრულყოფა შავი ბერებისა. იყვნენ სუმთლად ცალკე მყოფი, განდგომილი, დაყუდებული, ეგრეთ წოდებული დაყუდებული ბერები, ნაწარმოებში შევხვდებით ასეთ ადამიანს ჩვენ, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ასევე გრიგოლის ცხოვრების წარმართვაში, სასიკეთო წარმართვაში და ბიძგი მისცა მას, და
Ai ასეთი ადამიანები ყოველთვის ღმერთთან იყვნენ მხოლოდ ფიცდადებულები ღმერთის წიაღში იმყოფებოდნენ სრულად მარტო მხოლოდ და მხოლოდ უფალთან განმარტოებულები და მთელი თავიანთი შეგნებული ცხოვრება ამგვარი არჩეული გზით აღწევდნენ სრულყოფას და შემდგომ უკვე გადადიოდნენ მარადიულ სასუფეველში. Რაც შეეხება თეთრ სამღვდელოებას, თეთრი სამღვდელოების წარმომადგენლებს არა ნაკლები წვლილი ჰქონდათ, მაგრამ ბევრი პრივილეგიაც გააჩნდათ. Მათ ისინი ტაძრებში, ეკლესია მონასტრებში ლოცულობდნენ, ლოცავდნენ, ყავდათ თავიანთი მრევლი, შეეძლოთ კარიერული, ასევე ეგრე წოდებული კარიერული წინსვლა სამღვდელოებს ჰქონოდათ ამ თვალსაზრისით, რომ გამხდარიყვნენ, დიაკვნობიდან მღვდლები ყოფილიყვნენ, შემდეგ მღვდლობიდან თქვათ ასულიყვნენ. Სხვადასხვა იერარქიაზე, სულიერ იერარქიაზე, მათ ოჯახების შექმნის საშუალებაც ჰქონდათ, რომ ოჯახი შეექმნათ, მაგალითად და ჰყოლოდათ ცოლი, ჰყოლოდათ შვილები, რაც სრულიად მიუღებელი იყო და სრულიად გამორიცხავდა ამ წეს შავი სამღვდელოება. Შავი სამღვდელოებისთვის ეს არ არსებული იყო, ისინი იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ უფალთან და უფალში გაერთიანებულები და გასხივოსნებული. Აი სწორედ ეს გზა იყო გრიგოლისთვის ყველაზე მიზანშეწონილი და არა მარტო მიზანშეწონილი, მას მიეცა როგორც აბრაამი გამოიყვანა მეთქი თქვი უფლისგან მოწოდება, ანუ სულიწმინდით მიუვიდა განაცხადი უფლისგან, როგორც თავის ჭეშმარიტ შვილს, რომ ძალიან ბევრი უნდა ეშრომა და ემოღვაწა სწორედ აი ასეთ ფილიკებზე. Da, მიდის, მიდის ანგარიშ მიუცემლად, არ ფიქრობს არაფერზე, არ ფიქრობს, ერთადერთი ფიქრი არის მისი რჯული, სიმტკიცე, ნებისყოფა, სიყვარული, კაცთმოყვარეობა, სულიერი შუქი, ღვთის საუფლომდეზნე სრულობით აღწევა, მიღწევა და აი ამ გზაზე მას შემოუერთდებიან Саба, Თევდორე და ქრისტეფორე და როგორც გიორგი მერჩულე გვეუბნება, ეს ოთხი ადამიანი გაერთიანებული იყო როგორც ერთსულ და ერთხორც ერთ ხორცში, თითქოს აი ეს ერთსულოვნება იყო ამ ოთხით, ოთხი ადამიანის ერთობით, რომელიც სწორედაც რომ ერთნაირად ფიქრობდა, ერთნაირად აზროვნებდა და ღვთის სიყვარულში, ღვთის ფერხულში ჩამდგარნი მიდიან ამ გზაზე, ნარეკლიან გაუკვალავ გზაზე გაუცნობიერებლად და ფაქტობრივად შიშველი ხელებით იწყებენ ყველაფრის კეთებას, ყველაფრის შენებას. Და ეს ფიზიკურ შრომასაც ასახავდა და ფიზიკური შრომა მათი იყო ძალიან უმძიმესი, უწევდათ ხოლმე კლდეების, სალი კლდეების, უღრანი ტყეების გაკაფვა, სალი კლდეების როგორღაც ასე ვთქვათ იმ მასივის, კლდის მასივის ჩამოშლა, გამონგრევა, რომ გამოქვაბულები, სენაკები გაეკეთებინათ, აეშენებინათ, რაღაცა სიცოცხლე შთაებერად, ან თავიდან დაეწყოთ აი ასეთნაირად, რომ შემდეგ ნელ-ნელა უფრო და უფრო წინ და ნელი ნაბიჯებით წინ წასულიყვნენ და წერაქვით, ცულით, შიშველი ხელებით მუშაობდნენ და მკაცრად
აკეთებდნენ მკაცრად შეუვალობით თავიანთ საქმეს, ამ გზაზე ისინი იყვნენ სწორედაც რომ მუხლჩაუხრელი მოღვაწეები და ამას ემატებოდა ისიც რომ ყოველთვის ლოცულობდნენ. Დღე და ღამე იყვნენ გამუდმებულ ლოცვაში, მარხვაში, ფსალმუნების კითხვაში. Gazlierebași, gazlierebuli loci, sulsați im tkicebnen, da garșemo, im adgils, im mare mares, im geografiul garemosați adzlierebnen, adgan ești sulieri, udidesi substanțiuri, Gregori, alipdeboda. Იქმნებოდა, რომელიც ნათელს ამრავლებდა და ამ ნათელში შემოსული ადამიანები თავიანთი წილით რაღაცას როდესაც აპირებდნენ გრიგოლთან ერთად და თავის მოძმებთან ერთად ეხმარებოდნენ თუნდაც იმითი რაც შეეძლოთ ავიღოთ თუნდაც ტაუელი ბერები რომელთანაც სადაც იცხოვრეს მათ ორი წლის განმავლობაში გრიგოლმა და თავისმა მეგობრებმა მოძმებმა უფრო სწორად აი ეს ტაუელი ბერები რაც გააჩნდათ იქნებოდა ეს წერა ქვით სული როგორც უკვე ვთქვი თუ რაღაცა პატარა ელემენტარული კუსტარული იარაღი სხვა ეს სამუშაო იარაღი სხვა მათ არაფერი არ გააჩნდათ ისინიც კი ყველაფერს აკეთებდნენ რომ საფუძველი ჩაეყარათ აი საწინდარი დაედოთ ღვაწლისთვის, უდიდესი შრომისთვის, რომელიც იცოდნენ, ხედავდნენ, გრძნობდნენ გრიგოლის თვალებში, პიროვნებაში, სულში, სულის ანარეკლში აისახებოდა და აი როგორც პირდაპირ რომ უყურებ და ხედავ აბსოლუტურად ყველაფერს, აი ესეთი შინაგანი ხედვა ეძლეოდათ და ძალზე კარგად გრძნობდნენ თუ ვინ იყო მათთვის გრიგოლი და რა უნდა ეკეთებინათ მასთან ერთად და რა გზები უნდა გაევლოთ იქნებოდა შემოვლითი პირდაპირი იქნებოდა ეს მეფეებთან მისასვლელი გზა იქნებოდა ეს თავადებთან მისასვლელი გზა რომ ყველაფერი შეექმნათ საძირკვლიდან, ნულიდან და ეს ბალავარი გაემაგრებინათ, რომელზეც უნდა დაშენებულიყო ქრისტეს მიერი სიყვარულით აყვავებული ერთმორწმუნე ერი და კულტურულად განმანათლებლური სულიერებით, მისი სხივით შემოსულიყო და ეს გზა და კვალი გაენათებინა დანარჩენი თაობისთვისაც, თაობებისთვისაც, შთამომავლობისთვისაც. აქ ვამბობ ამას ხშირად ხოლმე და ახაც მინდა გავიმეორო, რომ გრიგოლ ხანძთელი სულის სისპეტაკით გამორჩეული, ხორცილის სისპეტაკითაც გამორჩეულოდა. ახოვანი იყო, აღნაგობა ჰქონდა მას, პირხმელი გახლდათო, ამბობს გიორგი მერჩულე, მაღალი სათნოებით გამორჩეული, მაღალი შუბლი, მეტყველი თვალები, თითქოს ღმერთკაცი დაიარებოდა და ღმერთკაცი დააბიჯებდა თვითონ დედამიწაზე, მართლაც ქვეყნის ანგელოსი დედამიწაზე ხორცშესხმული. მისი თითოეული საქმეც იყო ანგელოზებრივი, ბრწყინვალე ბუნებით შთაგონებული და აი გრიგოლი იწყებს თავის თანამოწმეებთან ერთად ამ ეკლიანი ბილიკების გაკვალვას და შემოკრებილი ერთსულოვნება მას ძალას აძლევს, რომ ყველაფერი ისე კალაპოტში ჩააყენოს, რაც შემდეგ უკვე ძალიან დიდ გამოხატვას, ძალიან დიდ
ზღვას მოიტანს იმ წვეთწვეთობით შენაგროვები და გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში დგება მნიშვნელოვანი ეტაპი. Man აუცილებლად პირველ ქმნილი სასწაული დედამიწაზე უკვე ფიზიკურად უნდა შექმნას, სადაც სამწყსოს შემოიკრებს, სადაც თავისნაირი ხალხი იყოლება. Აუცილებელია პირველი ტაძრის მშენებლობა და აი ტაოსში განმატაოს ბერებთან ყოფი ორი წლის განმავლობაში. Amaze, ძალიან ბევრს ფიქრობს, გაანალიზებს, როგორ მოიქცეს, რა გააკეთოს, რა გზას გამოუჩენს კვლავ უფალი, რას დაავალებს მას, კიდევ სად წაიყვანს, რომელი ბილიკებით ატარებს და როგორ გზებს გაივლის კვლავ და კვლავ და აი იგი ერთხელაც ისევ სული წმინდის მადლით გასხიოსნებული უფლისგან იღებს კვლავ დავალებას, რომ გამოვიდეს ტაოდან, გაუდგეს გზას და მივიდეს ადამიანთან, რომელიც დაყუდებული ბერი გახლდათ, ეს იყო ხუედიოსი, ადამიანი თავისი გამორჩეული ბუნებით, ღვთისმოსავის სულით, მართლაც რომ ძალიან ძალიან სათნო და მოყვარული თითოეული ადამიანისა, თუმცა არჩეული ჰქონდა მას ცხოვრების წესად განმარტოებული ცხოვრება, დაყუდებულობა, დაყუდებული ცხოვრება ქვაბულში. Და აი როდესაც გრიგოლს დაინახავს მასთან მისულს, შეეგებება უდიდესი სიხარულითა და სიყვარულით. Სრულიად უცნობები არიან ისინი ერთმანეთისთვის, მაგრამ უცნობი ადამიანები, რომლებიც ერთმანეთის დანახვაზე შეიცნობენ ერთმანეთს, მაშინვე შეიცნობენ ერთმანეთს. ეს არის სწორედ ის ღვთის მოსაობა და ღვთის მიერი ღვთისგან წამოსული სიყვარული, რომელიც აერთიანებს ხოლმე ამგვარ ადამიანებს და სრულიად უცნობებს დიდი ხნის ნაცნობებად ღვთის. Და როდესაც ითხოვს გრიგოლი მისგან დალოცვას და კურთხევას ისეუბნება, ნახეთ რამს როგორ სიტყვებს, მამაო, ხუედიოს ეუბნება გრიგოლს, მამაო, შენ ხარ მწყემსი პირმეტყველთა ცხვართა და შენ დამლოცე. მიუხედავად იმისა, რომ უფროსი იყო, ასაკი ძალზე დიდი იყო, მოხუცებული იყო ხუედიოსი, ის სულიწმინდის მადლით ასევე ეგრევე შეიცნობს, მიხვდება, რომ მასზე უფრო მეტად აღმატებული ადამიანი, აღმატებული პიროვნება დგას, რომელიც არის სამჯერ და ოთხჯერ დიდი უკვე ახალგაზრდობაში, მოწიფულობაში და მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში მიაღწევს იმ უდიდეს დიდ ნიშნულამდე, რასაც ღვთის სათნოება შემყოფი გასხივოსნებული ადამიანის ცხოვრება ქვია. Და ამიტომ ეუბნება, მე კი არ უნდა დაგლოცო და გაკურთხო შენ, პირიქით კურთხევას და ლოცვას შენგან მოველი. და ის გადაეხვევიან ერთმანეთს, მოიკითხავენ და საუბრობენ. ხუედიოსი ასევე ღვთის ბრძანებულებით, ან სულიწმინდის მადლით, მეტყველებს და ეუბნება მას, რომ მოვიდეს და დაესახლოს აქ ხანძთის მიდამოებში, გახლავთ თვითონ ხუედიოსი, და პირველი ნაყოფი,
სწორედაც რომ აქონდა შეიქმნა, საიდანაც აღორძინება დაიწყება, სწორედ სულისაც, ხორცისაც, ასეთი ძმობის წევრებისა, სულიერებისა და ყველაფერი დადგება ისეთნაირად, რომ ხანძთის მიდამოები მიიღებენ ამ ადამიანებს, ისინი არიან სწორედ უფლობა მიღებული ადამიანები და ეს ძალიან უხარია ყოველთვის, თუმცა ერთ რამეს ითხოვს, რომ სიცოცხლის ბოლომდე განმარტოებაში ამყოფონ იგი და შემდგომ, მისი სიკვდილის შემდგომ, ფართოდ გაიშალოს ის სამშენებლო მოღვაწეობა მონასტრისა და რადგან ფიცი აქვს უფალთან დადებული, ფიცი აქვს ამგვარი ფიცი, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ უნდა იყოს დაყუდებული ბერი ცხოვრების ბოლომდე ხალხის და მოწმეების გარეშე. დღეს ამით დავამთავროთ, აუცილებლად განვავრცობ საუბარს და გავაგრძელებ გრიგოლ ხანძთელზე, მის მოღვაწეობაზე და განვიხილავთ სხვა პერსონაჟებსაც. მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.